Tolerantobis საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ქუთაისში დოკუმენტური ფილმის „მაი ხოი და დისიდენტზე“ ჩვენება და დისკუსია გაიმართა ღონისძიებას კინომცოდნე თეო ხატიაშვილი უძღვებოდა. ფილმი მოგვითხრობს ახალგაზრდა ვიეტნამელი მომღერლის რეჟიმთან ბრძოლისა და იმ სირთულეებზე, რომლებსაც მომღერალი აწყდება და რომლებმაც მისი ცხოვრების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არჩევანი განაპირობეს. ღონისძიება პროექტის „ვილაპარაკოთ დემოკრატიაზე“ დემდოკ ახალგაზრდებისთვის გაიმართა, რომელსაც მედიის განვითარების ფონდი ფონდაშენთან პარტნიორობით ახორციელებს. პროექტი მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს ქართველი ახალგაზრდების ჩართულობას ქვეყნის დემოკრატიულ, სოციალურ, ეკონომიკურ და მდგრადი განვითარების პროცესში. მედიის განვითარების ფონდის ერთობლივი პროექტი „ვილაპარაკოთ დემოკრატიაზე“ დემდოკს ახალგაზრდებისთვის. დემდოკს ახალგაზრდებისთვის არის დემოკრატიის პროგრამა ახალგაზრდებისთვის, რომელიც გულისხმობს კინოჩვენებებსა და დისკუსიებს საქართველოს 5 რეგიონში და ასევე მედია თხრობის ლაბორატორიის შექმნას. რომელიც გამსწრიანებები უნდა გაძლიერდეს და უფრო მეტი ჩატარდეს, არა მარტო ქუთაისის მასშტაბით, აი ყველა რეგიონში უნდა ტარდებოდეს გასს რაღაცეები, რომ უფრო მეტად აიწიოს განათლების დონე და უფრო მეტად გავიგოთ გასს რაღაცეების შესახებ ახალგაზრდება, იმიტომ რომ გასს ინფორმაცია და გასსი ინფორმაციების ცოდნა ჩვენ საერთოდ არ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენზე არის დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის ბედი.